კიდევ ერთხელ გამოვხატავ დიდ მწუხარებას გუში, მომხდარი. უყურადღებობისა და ბოდიში ჩემაყურებელთან ფეხებზე დაკიდების და ბოროტების გამო. ამ დიდ მსხვერპლსა უთანაგრძნობ მათ ოჯახებს. ვისაც აინტერესებს შეუძლია შევიდეს ჩემს Facebook გვერდზე რეიქიმ კურნალი, ჩავიდეს ქვევით და ნახოს როდის თქვი მე რომ იქნებოდა ნგრევა და მსხვერპლი თბილისში. ახლა კი გავაკეთოთ სრული გაშლა შენს პირად ცხოვრებას. ვიწყებთ. ძალიან მალე გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი ადგილი უკავია შენს ცხოვრებაში. რომელიც სულ ცოცხლობს შენს გულში, გონებაში, მაგრამ ამ ადამიანს გაწყვეტილი აქვს შენთან ურთიერთობა. მასთან ურთიერთობა აღარა გაქვს, დასრულებულია მასთან ურთიერთობა. თუმცა ეს ადამიანი, ეს ბიჭი კაცი შენთან არსებობს, შენში არსებობს შენს მოგონებებში. დღემდე გიყვარს ის. თუმცა როგორც თქვი, ურთიერთობა აღარ არსებობს. ძალიან მალე გამოჩნდება ეს ადამიანი. გამოჩნდება ძალიან მყუდრო, ძალიან დაცულ ადგილას. ესე არა ხალხმრავალი ადგილი, რაღაცა საზოგადოება არა. მყუდრო, ინტიმურ, შვიდ, დაცულ ადგილას. მოულოდნელად, ძალიან მოულოდნელი იქნება ეს და გექნებათ იქნება შფოთვა და ღელვა ამის შესახებ, იმიტომ რომ რასაც ვხედავ, ძალიან დიდი ხანი არის, რაც აღარ არის კონტაქტი. მინდა გითხრა, რომ ამ ადამიანს ძალიან ბევრჯერ აუკრეფია ტექსტი. სამწუხაროდ აღარ არის ის რომანტიული ეპოქა, როდესაც წერილებს წერდნენ. ამიტომ ამბობ, რომ აუკრეფია ტექსტი შენთან გამოსაგზავნად, მაგრამ წაუშლი. ვერ გაუბედავს და აქვე ვიტყვი, შეიძლება იცი კიდევაც, შეიძლება არც იცი მიზეს თქვენი დაშორებისას. ეს იყო ქალი
და გეტყვით კიდე მეც, რომ ამ ქალმა გააკეთა რიტუალი ბოქლომით და გასაღებით და ჩაკეტა თქვენი სასიყვარულო ბედი და მომავალი. მაგრამ არ ვიცი, საჯარო გაშლა, შეიძლება გაიწმინდეთ თავი, მოიხსენით მაგია, ან არის ხოლმე ვადიანი მაგიებიც. ფაქტია, რომ აღარ მოქმედებს ახლა ეს და კიდევ გავიმეორებ ამ მამაკაცს აუკრეფავს მესიჯი, თქვენთვის მოსაწერი და შემდეგ წაუშლია. ჯერ კიდე აი ამ ქალის გავლენით. შეიძლება ეს პირდაპირი გავლენა იყოს ან ენერგეტიკული, მაგრამ წაუშლია. მაგრამ ახლა თქვენ სრულიად თავისუფალი ხართ და თქვენს ცხოვრებაში რა სასიყვარულო ენერგიაც უნდა შემოსულიყო, შემოვა ეს ენერგია. აუცილებლად შემოვა, ამას ხელს ვეღარავინ ვეღარ შეუშლის. კი, გექნება თაღელვება, გაოცება, თაფუნჩება მოულოდნელობით, მაგრამ ეს მოულოდნელობა არ იქნება ერთჯერადი და ეს ადამიანი თქვენთან გააბავს ურთიერთობას. გადაწყვეტს, რომ შემოატრიალოს ისევ ყველაფერი და ახლიდან ახალი ენერგიებით მოვიდეს თქვენთან. გამძაფრებულად გრძნობს თქვენს სიყვარულს და წუხილს თუ ვინ დაგკარგათ. ვინც გააკეთა მაგიური ჩარევა ქალმა, მასზე ამოქმედებული არის კარმის მახვილი და სხვადასხვა სახით, რადგან ეს არის საჯარო გაშლა, ბუმერანგი მოქმედებს მასზე. თქვენს სიყვარულს აქვს ძალიან დიდი დაცულობა სამყაროსგან, ძალიან დიდი სიძლიერე და ვიტყვი, ზოგთან ეს რეზონირდება ისე, რომ შევაქორწინებაში, ზოგთან, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. ყველას ვერ ვეუბნები ამას, ყველასთან სხვადასხვაგვარად ახდება, მაგრამ მთავარია ის, რომ ერთად შეიკრებით, თქვენ უკვე ერთნი იქნებით და ხელის შემშლელი რაღაცები ძალიან სასაცილოდ მოგეჩვენებათ. თქვენი სიყვარული დაცულობის გარდა იღებს დიდ ძალას და გონიურულობას. ნახე, რას გულისხმობ გონიურულობას, თქვენ იცით უკვე როგორ დაიცვათ სიყვარული, თქვენ იცით უკვე როგორ იმოქმედოთ სიყვარულში, რო არ დაკარგოთ და ჩანს, რომ ყოველ შემთხვევაში რაღაც ეტაპი თავიდან იქნება დაფალული, დამალული ჩუმი კონტაქტი, ჩუმი შეხვედრები, ჩუმი ურთიერთობები. ვერ იგრძნობთ, რომ ეს ძველი სიყვარულის გამეორება, ეს შემოვა აბსოლუტურად ახალი ენერგიით და ისეთი ძლიერი ენერგიით მოვა ეს მამაკაცი, რომ მას ვერაფერი ვერ გააჩერებს. თქვენც კი შეიძლება გაბრაზებულ გულზე უთხრათ, რომ არ გსურთ ეს, მაგრამ მას ვერ გააჩერებთ. ძალიან ბობოქარი ენერგია აქვს, შეიძლება იყოს ცეცხლის ნიშანი, ვერძი, შეიძლება იყოს ზოდიაქოთი კუროც, რაც შეეხება დაბადების რიცხვი, თვე ან წელი შეიძლება ფიგურირებდეს 7-იანი, 15-იანი, 4-იანი. აი ეს ციფრები. მას ვერ შეაჩერებთ. ისავსია სიყვარულით და აი როგორც ღვინის მაჭარის აბობოქრებული. თქვენთან მოვა როგორც შლეგი, როგორც მეომარი, როგორც დიდი ქარიზმის მომტანი პიროვნება.
მოვა თქვენთან სიყვარული, იმიტომ რომ თქვენ ამას იმსახურებთ და ეს არის ბედის წერა. თქვენს ბედის წერაში ეს ეწერა. თქვენ იცით ალბათ, თუ არ იცით, გეტყვით, რომ ბედის წერაში რაღაცა კონკრეტული სიუჟეტი წერია, რასაც ვერ შევცვლით ვერაფრით, თუმცა ამ სიუჟეტს, ამ ამბავს, ამ შეხვედრას ამ შემთხვევაში როგორ მიუდგებით, როგორ გამოიყენებთ, როგორ რესურსად აქცევთ თუ ტკივილად, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. პირველად დაიწყება მოგწერთ. დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, ის თქვენ მოგწერთ. და თქვენ გექნებათ დიდი ნოსტალგია და გაგახსენდებათ ის ოცნებები, რაზეც ოცნებობდით და დამიჯერეთ, აქ გიხდებათ ეს ოცნებები. ეს არის ბედის წერა, ეს არის თქვენი კარმა, წელს მუშაობს, წელს გაქვთ ეს თქვენ, რომ ესე მოხდება. წლევანდელ წელს გულისხმობთ თქვენი დაბადების დღიდან შემდეგ თქვენს დაბადების დღემდე. ძალიან ბედნიერი იქნებით. კი, გაანალიზებთ, ილაპარაკებთ შეცდომებზე, დაკარგვის მიზეზებზე. ამას ნამდვილად ვერ აცდებით, ამაზე საუბარი იქნება, მაგრამ როგორც თქვი, თქვენ დაიწყებთ შემდეგში ძალიან მყარ დიდებულ სიყვარულს, ისტორიის შექმნას. გისურვებთ თავისუფლებას, ამ სიყვარულს, ბედნიერებას და გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე თქვენ ნათია შაი.